წუთებში პრეზიდენტის სასახლეში გიორგი მარგველაშვილის ინიციატივით საარჩევნო საკითხებზე კონფერენცია იწყება. მას საქართველოს პრეზიდენტი გახსნის და ისაუბრებს თუ როგორი უნდა იყოს საარჩევნო სისტემის რეფორმა. კონფერენციას როგორც საერთაშორისო ორგანიზაციები, ისე საქართველოში მოქმედი არასამთავრობოები ესწრებიან. პირდაპირ ეთერში ვთავთ სასახლეს. სისტემის უმნიშვნელოვანეს საკითხთან დაკავშირებით, საკითხთან, რომელიც უკავშირდება სამართლიან საარჩევნო სისტემას. ეს არის თემა, რომლის ირგვლივაც საზოგადოებაში არსებობს არნახული უპრეცედენტო კონსენსუსი. პრაქტიკულად ყველა პოლიტიკურ პარტიას და ყველა პოლიტიკურ ძალას სხვადასხვა ეტაპზე ამ საკითხის განხილვისა დაფიქსირებული აქვს მხარდაჭერა სისტემის შეცვლისა და უფრო სამართლიანი სისტემის შექმნასთან დაკავშირებით. მინდა გავახსენო საზოგადოებას და ტელემაყურებელს მოკლე ისტორია ამ გრძელი პროცესის. პირველ რიგში ქართული ოცნების კოალიცია ქართული ოცნების შემადგენელი პოლიტიკური ძალების გრძელი ბრძოლა მინდა გავიხსენო, სადაც ფორუმი, კონსერვატორები, რესპუბლიკელები ძალიან აქტიურად წლების განმავლობაში იბრძოდნენ უფრო სამართლიანი სისტემის ჩამოსაყალიბებლად. ამ ბრძოლაში აქტიურად იყვნენ ჩართული აგრეთვე პარტია ქართული ოცნების ლიდერებიც. ისინი პრინციპულად ხშირად რადიკალური და ზომებითაც კი შიმშილობის დონეზეც კი იცავდნენ დემოკრატიის ამ ძალიან მნიშვნელოვან ღირებულებას, რასაც სამართლიანი საარჩევნო სისტემა ქვია. ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამაც იმ საარჩევნო სისტემას, რომელიც ჩვენ მივიღეთ მემკვიდრეობით, უსამართლოს უწოდებდა და ბუნებრივია ამ პროგრამაში განსაზღვრული არის უფრო სამართლიანი სისტემის ჩამოყალიბების საჭიროება. ფაქტიურად ყველა პარტია, მათ შორის თავისუფალი დემოკრატებიც, რომლებიც დღეს ძალკე არიან, ასევე უჭერდნენ ამას აქტიურად მხარს. რეალურად პარტია, რომელიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში სხვა პოზიციაზე იდგა, თუმცა დღეს იგივე პოზიციას იზიარებს, ეს იყო ნაციონალური მოძრაობა, თუმცა ნაციონალური მოძრაობაც დღეს შეუერთდა ამ სისტემის ცვლილების საჭიროებას. აქტიური როლი ითამაშეს ამ პროცესში არასამთავრობო ორგანიზაციებმაც, რომლებიც ასევე წლების განმავლობაში აფიქსირებდნენ პოზიციას. ბუნებრივია, ძალიან სერიოზულად გრძელდება ამ თემაზე მუშაობა და ჩვენ ძალიან ინტენსიური კონსულტაციები გქონდა ყველასთან და მათ შორის არასაპარლამენტო პოლიტიკურ ძალებთან, რომლებიც დღესაც ძალიან პრინციპულად იცავენ სამართლიანი საარჩევნო სისტემის შეცვლის საჭიროებას. აქედან გამომდინარე, ჩვენი ეგიდით დღეს ტარდება კონფერენცია, რომლის მიზანიც არის კიდევ უფრო მეტი გაერთიანებისკენ მისვლა, კიდევ ერთი ნაბიჯის გადადგმა ამ საზოგადოებრივი კონსენსუსის ირგვლივ. ჩვენ დღეს თავი მოუყარეთ იმ პოლიტიკურ ძალებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებს, რომლებსაც როგორც მოგახსენებთ, წლები ღვაწლი აქვთ ამ საკითხის განვითარებასა და მის საბოლოო და უკეთეს გადაწყვეტაში. შესაბამისად, მე მივესალმები ასეთ ფართემასშტაბიან დაინტერესებას, კონსენსუსისკენ სწრაფვას, მივესალმები იმ მცდელობას, რომელიც არსებობს კიდევ უფრო მეტი გაერთიანებისაკენ და დღევანდელ ჩვენს კონფერენციას გახსნილად ვაცხადებ. დასაწყის მინდა სიტყვა გადავცე ჩვენს საერთაშორისო ექსპერტებს, კერძოდ IFES-ის წარმომადგენლებს, რომლებიც წლებია ძალიან აქტიურად ჩართულები არიან საარჩევნო სისტემის განვითარებასა და დახვეწაში. შემდეგ გვექნება რამდენიმე გამოსვლა არასამთავრობო ორგანიზაციები და პოლიტიკური ძალების წარმომადგენლებისგან. შემდეგ გვექნება დისკუსია. ეს იყო პირდაპირ ჩართვა პრეზიდენტის სასახლიდან, სადაც გიორგი მარგველაშვილის ინიციატივით საარჩევნო საკითხებზე კონფერენცია მიმდინარეობს. პრეზიდენტმა საარჩევნო სისტემის რეფორმის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Როგორი უნდა იყოს საარჩევნო სისტემის რეფორმა, საკითხზე განცხადებები კონფერენციის დაწყებამდე გაკეთდა და გიორგი ფუტკარაძე გაგვაცნობს ახლა. მათ პირდაპირ ეთერში გიორგი გისმენთ.
პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, რომლებიც აქ არიან შეკრებილი, ისაუბრეს სისტემის რეფორმის აუცილებლობაზე. ისინი ამბობენ, რომ მაჟორიტარული ოლქები უნდა გაუქმდეს, ეს ვერ უზრუნველყოფს ხმების თანაფარდობას პარლამენტში და მართველი გუნდი ყოველთვის მოგებული რჩება. ეს დაპირება მათივე განცხადებით მისცა ქართულმა ოცნებამ ამ ურჩევლებს. შესაბამისად ისინი საჭიროდ მიიჩნევენ, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს სისტემის რეფორმა. უკიდურეს შემთხვევაში ეს უნდა მოესწროს შემოდგომის სესიამდე, ხოლო რაც შეეხება ქართული ოცნების წარმომადგენელთა პოზიციას, ჯერ ისინი არ გამოჩენილან, თუმცა როგორც პოლიტიკოსები აცხადებენ, მათი მხარდაჭერის გარეშე საარჩევნო ცვლილებები ვერ განხორციელდება. მას შემდეგ რაც ეროვნული თანხმობის მემორანდუმი გაფორმდა, რომელსაც ხელს აწერს მთელი ოპოზიციური სპექტრი, არასამთავრობო სექტორი, ექსპერტები, პრაქტიკულად მთელი საზოგადოება უერთდება მოთხოვნას, მდგომარეობს იმაში, რომ უნდა შეიცვალოს მაჟორიტარული სისტემა პროპორციული სისტემით. ეს არის ის მოთხოვნა, რომელიც საქართველოში დგას, მას შემდეგ რაც შეიქმნა ერთმანდატიანი მაჟორიტარული ოლქები, ანუ 20 წელიწადია. ხოლო რამდენიმე დღის წინ ყველას გითხრა საკონსტიტუციო სასამართლო, რომ ეს არის უსამართლო სისტემა. ეს არის ის დანაპირები, რომელიც წინა საარჩევნო პროგრამაში ჰქონდა ქართულ ოცნებას, რომ დაუყოვნებლივ ამ ცვლილებას განახორციელებენ, თუმცა უკვე 3 წელია და არაფერი მსგავსი მათ არ გაუკეთებიათ. შესაბამისად, დღეს ყველა აქ მოსული პოლიტიკური ძალა დააფიქსირებს თავის პოზიციას იმ ერთიანობასთან დაკავშირებით, როგორც პოლიტიკური ძალა, ასევე არასამთავრობო სექტორი. ამ შემთხვევაში ჩვენ ყველანი ვართ ერთიანები და მეორე მხარეს რჩება ხელისუფლება, რომელიც რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მთავარი გადაწყვეტილების მიმღებია. თავისუფალი დემოკრატები უკვე წლებია ვითხოვთ ხელისუფლების მხრიდან, მაშინ როდესაც ვიყავით ოპოზიციაში, მაშინ როდესაც ვიყავით ხელისუფლებაში, რომ შეიცვალოს საარჩევნო სისტემა და შეიქმნას ისეთი სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის მხარდაჭერის ადეკვატურ ასახვას საქართველოს პარლამენტში. დღევანდელი სისტემა რეალურად იძლევა იმის საშუალებას, რომ სახელისუფლებო ძალებმა უზრუნველყოს საკუთარი უმრავლესობის მოსვლა საქართველოს პარლამენტში, ისე რომ მათ არ უჭერდეთ ხარს საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა. არ ვეთანხმები, ეს არის ძალიან ცუდი იდეა. წამყვანი ქვეყნებს რო გადავხედოთ, ყველგან ან მაჟორიტარული, ან შერეული სისტემა. ჩვენ პრინციპში მომხრეები ვართ ცოტა უფრო გლობალური საკონსტიტუციო რეფორმის, ანუ რო დაუბრუნდეთ ჩვენ ძველი კონსტიტუციის ფარგლებში, ანუ საპრეზიდენტო მმართველობა რო იყოს ძლიერი საპრეზიდენტო მმართველობა, რა თქმა უნდა, ძალაუფლების გონივრული დაბალანსებით. ასეთი იყო განცხადებები, რომელიც კონფერენციის დაწყებამდე გაკეთდა. კონფერენციაზე იმყოფებიან როგორც პრეზიდენტი, ასევე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც ქართული, ასევე საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციები. საბოლოო ჯამში კონფერენციის დასასრულს ისინი შეიმუშავებენ დოკუმენტს, საკუთარ ხედვას, რომელსაც გადაუგზავნიან ხელისუფლებას და რომელიც ეხება საარჩევნო სისტემის რეფორმირებას და მაჟორიტარული ოლქების გაუქმებას. მადლობა გიორგი ფუტკარაძე საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში.